დღეისათვის ოპოზიციური საკონსულტაციო ფორმატის გლობალურ ასპექტში. მიხეილ სააკაშვილის კანდიდატურა პრემიერ-მინისტრად არ განიხილება, ისევე როგორც არ განიხილება არავის კანდიდატურა. ყველაფერი არჩევნების შემდეგ იქნება შესაძლებელი შეჯერება, დანხილვა, ანალიზი. მე მაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ მიხეილ სააკაშვილი არ შეუწყობს ხელს ბიძინას ოცნებას დაპოლუსებაზე ამ ბიძინა ან მიშა, რა ძალიან ცუდი იქნება პირადად მისთვის. და ასევე ყველაფერს გავაკეთებთ ყველა იმისათვის, რომ არ განხორციელდეს პრინციპი უჩემოდ თუნდაც ქვეყანა დაქცევა. იკვეთება ეს ნიშნები? არ ვიცი რა იკვეთება, მეგობრები, ჩემს. თუმცა მათ უკვე წარადგინეს, რომ მათი პრემიერობის კანდიდატი მიხეილ სააკაშვილი იქნება და თქვენ როგორ არ განიხილავთ? მე მინდა მოგახსენოთ. მე მინდა მოგახსენოთ, რომ მიხეილ სააკაშვილის გარდა სხვა პარტიებმაც და პიროვნებებმაც წარადგინეს თავი პრემიერებად. ეს ტენდენცია სავარაუდოდ გაგრძელდება და აღნიშნული არის სუვერენული უფლება პოლიტიკოსების და პოლიტიკური გაერთიანებების. ამ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობას, რომელიც აერთიანებს რამდენიმე კიდევ სხვა პარტიას, სრული უფლება ჰქონდა დაეჭირა მხარი იმისთვის, ან არ დაეჭირა მხარი. აქ ჩვენ ნამდვილად ვერ გამოვდგებით რევიზორებად. და ასევე ვკითხავთ სამართლებრივი მხარე რო შეაფასოთ, მიხეილ სააკაშვილი არ არის საქართველოს მოქალაქე, თუმცა ნაციონალური მოძრაობა იყენებს მის რესურსს, ასე ვთქვათ, რაღაცამე სიჯებით, იგივე წინა საარჩევნოთ. რამდენად სწორია ეს? და სამართლებრივად ხო არ არის ამცინა. ეხლა მიუხედავად იმისა, რომ საუკუნეების წინ გარდაიცვალნენ პლატონის, სოკრატეს, ჰეგელის, მარქსის, ენგელსის იდეებს, თანამედროვე პოლიტიკური მოძრაობები და პოლიტიკოსები იყენებენ. თუმცა ამ რიგში რამდენად ჩაითვლება მიხეილ სააკაშვილი, არ ვიცი, მაგრამ მის პარტიას უფლება აქვს მისი პოსტულატები გამოიყენოს.